რთული მომენტია, მეგობრებო, ეხა ზარა უნდა უშვა, ძალიან ნერვიულობ. იმედი არ შემარცხვენენ და წესივრად მოიქცევიან. მოგესალმებით ყველას, მეგობრებო, ჩემო მაგრებო და ჯიგრებო. ეხა მეცინება, მაგრამ სინამდვილეში ტრაქში ოფლი მაცხავს იცოდეთ. ზარა! ჰუ! ზარა! ზარა! Сайт такой! Сайт! Нельзя! ხოდა თამაშის ხასიათზეა, მაგრამ ზარა პროვოკატორობს რუსულად, იმიტომ ველაპარაკები, რომ რუსული უფრო აქვს დამოღამებული. Нельзя! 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 Зара! მეგობრებო, ტყუილად არ უყვირივარ, ჩემი ძაღლისა ვიცი და ვიცი რა შეუძლია და რის გაკეთება უნდა. ზარა, ნიჟა! ზარა! წინაზე რო იჩხუბე, ზარამ დაიწყო მაშინაც. საღო, ხოდას რო არ ყვება პროვოკაცია, ზარამ რო ერთი უკმინოს, ვсё, ჩაირთვება და მერე მაგრად მიჭირს ხოლმე ამათი გაშველება, თან მარტო როცა ვარ. ხედავთ თქვენ თვითონაც, რომ შიში არ აქვს, ხო და სპირიქით ინტერესი აქვს და დაძდევს, მაგრამ თამაშის ინტერესი აქვს, ანუ ჩხუბი არ უნდა, მაგრამ ანუ ზარამ რო უკმინოს, უარზე არ არის ჩხუბის. ზარა! ხოდაც მაგარი შებერტყილია, თავს არანებებს. ორი დღეა უკვე ვცდილობ ამათ შერიგებას, ერთ-ორჯერ დაცხეს და ძლივას გავაშველე. იმედია ეხა არაფერს არ იზავენ, არ იჩხუბებენ, თორე ორივეს მოხვდება ჩემგან, გაიჩოტკება ორივე. ჩემი ძაღლების ვიცი საკმაოდ კარგად, ანუ პირს რო გააღებენ, უკვე ვიცი ფილტვები რა მდგომარეობაში აქვს. წინასწარ იმიტომ ყვირივარ, რომ რაღაცა არ გაბედონ. მით უმეტეს ზარას ვიცნობ ძალიან კარგად. ზარა კარგი გოგოა, ჯერჯერობით ჭკვიანურად იქცევა. აფინას გაშვებაზე და თამაშზე ზედმეტია ლაპარაკი ზარასთან, იმიტომ რომ უეჭველი ვიცი რომ დასხებენ, დედლები არიან. ერთად რო გაუშვა სამივე, ხოდა წაუბაჯეშკებს აფინას და გაიგდებენ ზარას, და მარტო აფინა რო გაუშვა, უეჭველი გამიფუჭებს აფინას, იმიტომ რომ 7 თვის ლეკვია, ვერ გაუქაჩავს, ანუ 3 წლის ძაღლს. ამათი მარტო დატოვება არ შეიძლება, ანუ ამათი მდობა არ შეიძლება. ესენი უნდა აუშვა, ერთი ნახევარი საათი უნდა დაიმალო სადღაც, ფანჯიდან უნდა უყურო, მერე ერთი საათი და ასე შემდეგ.
რა ისენი ღამე რო დავტო უეჭოლი რომელიღაც გაგუდული დამხდება დასხებენ 100%-ით. ეხა არაფერს არ აკეთებენ, იმიტომ რომ აქა ვარ. ზარა იცოდე ტრაკის თამაშ თავი დაანებე. ხოდიკოს ეხა ცხელა და გრილ ადგილს ეძებს. ეხა ამოთხრის და დაწვება უეჭველი. ეხა ზარა გაუტრაკებს უეჭველი. ზარა მოგხვდება იცოდე. ხედავთ ხო, ხოდა არის საკაიფოდ განწყობილი ზარაა პროვოკატორი. ანუ მაგრამ ერთხელ რო უკმინოს, ვсё გაჭედავს ხოდა. ზარა! ხოდიკოს ფეხებზე კიდია თავის ის გრილ ადგილს იმზადებს. აი, кай ბიჭია ჩვენი თეთრი დათი. წამოწვა შეზლონგზე. ზარა კარგად იქცევა, საღოლ ზარას. ანუ შედარებით ბევრად კარგად იქცევა დამიჯერეთ. აი, ჭკვიანი ხალი. აი, კარგი ოგოა ზარა. რა უხოდა ეფიცხები ამაიკის მზეს? ზარა! იმის მიუხედავად რომ ხოდა 11 თვის არის, ეტყობა რომ შიში არ აქვს, კუდი აქვს აწეული. ბრძოლისთვის მზად არის, უბრალოდ არ ყובה პროვოკაციის, მაგრამ ზარამ რომ უკმინოს, უეჭველი ვიცი რომ დასხებს, უეჭველთან მაგას დასხებს. მოდი წყალი დაგალევინოთ. ხოდიკო. აი, კარგი ბიჭია ხოდა. მე მგონი გაომივიდა ამათ შერიგება რა სიტყვით. ზარა! ამით უნდა დაგემშვიდობოთ მეგობრებო მომავალ შეხვედრამდე.